Bolo randomime tslis ganmobashi elektromobilma skuterebma ubralo daipqres Parizi. Skuterebis momkhonoblebi ambobeln, rom skuteri gadaadgilebis iapi, strafi, sasiamono da praktikuli sashualeba. Magram saintereso-a aris tu ara skuteri namduad ekomegobruli. Ჩემი აზრით ის კარგია, რადგან მხოლოდ ელექტროდენს იყენებს. Მაგრამ გამოყოფს თუ არა CO2-ს, ეს უკვე არ ვიცი. დაზუსტებით არ შემიძლია ვთქვა, რა გავლენა აქვს. არ ვიცი, არის თუ არა დიდი განსხვავება სკუტერსა და მეტროს შორის. დიახ, არის. Პარიზში ჩატარებული კვლევის მიხედვით, მეორე თაობის ელექტროსკუტერი 1 კილომეტრზე 6-ჯერ მეტ ნახშირბას გამოყოფს, ვიდრე მეტრო. თუმცა ავტომობილთან შედარებით ის 3-ჯერ ნაკლებად აბინძურებს ჰაერს. Da scuterii sașoalebit gaulili marșutis hoot sameti procentis gaula șeizleba automobilit, taxitan autobusit. Kulevis autori, Ende Bortoli, gargol uorqopit dasunemamda miuvida elektronuli scuteris garemoze gaulenastan dakavshirebit. Miuhedaod imisa, rom mat gamochenas Parizshi kargi shedegis mohva. Ამჟამად ოპერატორების დიდმა ნაწილმა შეძლო თავისი სკუტერების პარკის უარყოფითი გავლენის შემცირება. Შედეგად სათბურის აირების გამონაბოლქვის უმეტესობა ძირითადად სკუტერის წარმოებაზე მოდის. Სკუტერს პატარა ბატარეა უყენია, რომელიც არც თუ მნიშვნელო რაოდენობით გამოყოფს ნახშირბას. Თუმცა ამხრივ უფრო საყურადღებოა მისი ალუმინის ჩონჩხი. Ალუმინს კი ძალიან, ძალიან დიდი ნახშირბადის გამონაბოლქვი ახასიათებს. Ამას გარდა პარიზ სკუტერის ნარჩენებიც აბინძურებს. Am ქალაქის გედების კუნძული, სკუტერების კუნძულად გადაიქცა. Ამბობენ რაფაელი და მისი მამა, რომლებიც მაგნიტის წყლიდან ლითონის ნივთებს იღებენ და შემდეგ ვიდეოებს სხვადასხვა სოციალურ ქსელში ავრცელებენ. Ბოლო 3 წელიწადში ჩვენ სულ მცირე 170 ცალი სკუტერი ამოვიღეთ წყლიდან. Არ ვიცი რა უნდა მოუხერხონ სკუტერებს, მაგრამ ვერ ხვდები წყალში რატომ უნდა ჩაყარონ. Ოპერატორები ირწმუნებიან, რომ სკუტერის წყალში ჩაგდებამდე ბატარეის იზოლირება ხდება, რათა წყალი ნაკლებად დაბინძურდეს. მაგრამ მეცნიერები ამბობენ, რომ დროთა განმავლობაში დაბინძურების პრევენცია შეუძლებელია. Ჩვენ არ გვაქვს საკმარისი კვლევები ჩატარებული იმის თაობაზე, თუ როგორ იხრწნება ბუნებაში გადაგდებული ბატარეა. Დიდი ალბათობით ისეთი ნივთიერებები, როგორებიცაა ნიკელი, თუია და ვერცხლისწყალი, რომლებიც მართალია არ ხვდება დიდი რაოდენობით, მაგრამ ბატარეების შემადგენლობაში მაინც შედის, ყველაზე სახიფათოა გარემოსთვის. Თუმცა ჩვენ სათანადო ყურადღება უნდა მივაქციოთ ეგრეთ წოდებულ ნანონაწილაკებს, რომლებსაც გადააქვთ ლითონები ნებისმიერ ცოცხალ ორგანიზმში და ფაქტობრივად კვების სრულ ჯაჭვს აბინძურებენ. Ერთი რამ ცხადია. Სკუტერების ბიზნესის საქმე ევროპაში ძალიან კარგად მიდის. Არსებობს პროგნოზი, რომ მისი შემოსავალი 2026 წლამდე წლიურად 15%-ით გაიზრდება. Მაგრამ რამდენად შეამცირებს ეს ტრანსპორტის მავნე გამონაბოლქვს? Ეს საკითხი ძირითადად ამ სფეროში ჩართულ კომპანიებზე იქნება დამოკიდებული.